ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეები ზინა ივანიშვილსა და საფრანგეთის პრეზიდენტ ემანუელ მაკრონ შორის გამართულ სატელეფონო საუბართან დაკავშირებით პოლიტიკური შეფასებები კეთდება მმართველ გუნდში. სალომე ზურაბიშვილს ურჩევ გააკრიტიკოს მკაცრად თავისი მეგობარი მაკრონი, რომელმაც საკუთარი ინიციატივით საუბარი გამართა ზინა ივანიშვილთან. ამას შეიძლება, მართლა გააკეთო. ის არიან გასული მოსახურებს და შეიძლება მართლა გააკეთო. მაგრამ ცივილიზებულ სამყაროში ჩვენ გვიმედება ხალხი, რომ საბოლოო ჯამში იმ არასწორი და უსამართო დამოუკიდებლობის მიუხედავად და თუნდაც პარალელურად ისინი შეესწებიან საუბარს დამოუკიდებელი ქვეყნის ხელისუფლებასთან, მისი პარტიის დამფუძნებელთან, მისი პარტიის წარმომადგენლებთან. ეს არის ალბათ არის პასუხი ყველა იმ დესტრუქციაზე, რასაც ხედავთ ოპოზიციისგან განვლილი კვირების განმავლობაში. ეს იყო ძალიან საქმიანი, შინაარსიანი, შედეგზე ორიენტირებული საუბარი. ორივე მხარემ ძალიან დეტალურად, ასე ვთქვათ, მიმოიხილეს ყველა ის საკითხი, რომელიც არის მნიშვნელოვანი დღეს ჩვენს ურთიერთობებში, საქართველოს მიმდინარე მოვლენები და ასე შემდეგ. და სწორია, ასეთი მასშტაბურ საკითხებზე ამ დონეზე საუბარი. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ეს არის და სხვა დამატებითი აქტივობები, რასაც ჩვენი ხელისუფლება, ჩვენ მთავრობა კონკრეტულად ახორციელებს ბოლო კვირების მანძილზე, აუცილებლად მოიტანს შედეგს.